უკვე მეორე დღე აპროტესტს გამოხატავენ ბათუმის საჯარო და კერძო სკოლის მოსწავლეები. მათი ნაწილი დღესაც 6 მაისის პარკთან შეიკრიბა და საკუთარი პოზიცია დააფიქსირა. ახალგაზრდები აცხადებენ, რომ კანონი რუსულია, მათი არჩევანი კი ევროპა. ამბობენ, რომ აქციებს არ შეწყვეტენ, სანამ იქნება საფრთხე, რომ ქვეყანა რუსულ ორბიტას დაუბრუნდეს. Мале ისევ ახსრულდება ნება ქართველი ერისა, რისი მაქნისია კანონი თუ კი ევროპამდე არ მიმიყვანს. Ამ და სხვა ტრანსპარანტები სკოლის მოსწავლეები დღესაც 6 მაისის პარკთან შეიკრიბნენ. ახალგაზრდები დღესაც აგენტების კანონს აპროტესტებდნენ. ვაპროტესტებთ ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებს, უერთდებით სხვადასხვა აქციებს და პროტესტებს, რომელსაც სტუდენტები თუ სხვა მოქალაქეები გამოხატავენ. ჩვენი ვალია დღეს აკოპნა და მართან ერთად გომა, რადგან ჩვენი მომავალი არის ევროპაში და მას არ უნდა შეექმნას რაიმე სახე. ამას გვიტოვებდნენ ჩვენი წინაპრები და გვიანდერძებდნენ. ჩვენი ვალია დავიცვათ ის და დღეს მოღწეული თავისუფალი ქვეყანა შევნახოთ და განვამტკიცოთ შემდეგი თაობებისთვის. 6 მაისის პარკთან შეკრებილებმა განაცხადეს, რომ ხელისუფლება მოსახლეობის აზრი არ გაითვალისწინა და ქვეყნის იმიჯისთვის დამაზიანებელი კანონი მიიღო. მიაჩნიათ, რომ არ სურთ ისეთ საქართველოში ცხოვრება, სადაც პოლიცია და სპეცრაზმი მშვიდობიან მოქალაქეებზე რუსული ინტერესების გასატარებლად ძალადობენ. ჩვენ დილიდან აქ ვდგავართ, ვაპროტესტებთ იმას, რაც რეალურად ხდება დღეს საქართველოში, ძალადობას, უკანონო საქციელს და იმას, რომ თავრობა რეალურად ჩვენს აზრს და ხალხის აზრს არ ითვალისწინებს. ძალიან ბევრს გაუჩნდება ის აზრი დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ვართ ბავშვები, პატარები, სკოლის მოსწავლეები და რეალურად ვერ ვიაზრებთ ვერაფერს და არ ვიცით რა უნდა ვთქვათ, მაგრამ დამიჯერეთ, რომ ესე არ არის, იმიტომ რომ ძალიან კარგად ვიაზრებთ, რაც დღეს ხდება ჩვენ სამშობლოში და გული შეგვტკივა. ვაპროტესტებ, რომ არ მინდა ეს რუსული კანონი მივიღო და ჩვენი სამშობლო დავარ გრიოთ. მაგი როგორც მოხდა USSR-ში რომ შევედი და აღარ მინდა მაგი რომ გამეორდეს. ახალგაზრდებმა მათი არჩევანი დღეს ღიად კიდევ ერთხელ დააფიქსირეს, თქვეს რომ ხელისუფლება ვალდებულია მათი მოთხოვნები გაითვალისწინოს. ჩვენ გუშინ მოსწავლეები ბათუმის ახალგაზრდები გავიფიცეთ მხოლოდ ერთი დღით, რადგან თავრობისთვის გვეხსენებინა, რომ ჩვენც გვაქვს სათქმელი მათთვის, რომ ჩვენი ახალგაზრდების არასრულ წონების სათქმელი ყოველთვის დასაფასებელია და ყოველთვის აქვს ფასი. ჩვენი მომავალი წყდება და ჩვენი ხვალინდელი დღე წყდება. ამიტომ კი ევროპას და არა რუსულ კანონს. ვაპროტესტებ რუსულ კანონს, რომელიც დადასტურეს უკვე ქართულ ცნობამ და ანუ არ მომწონს რა, იმიტომ ამ კანონს ვიყავართ რუსეთში და ესა აგენტური კანონი რა, რუსული კანონი. სანამ არ გაიწონა ამ კანონს, მანამდე აქ აქციებზე ვინმე ყოველდღე. 6 მაისის პარკთან შეკრებილებმა მოგვიანებით მსვლელობით მეორე და პირველ საჯარო სკოლებთან გადაინაცვლეს. ამ ფორმით მათ კიდევ ერთხელ მოუწოდეს სხვებს, რომ ახლა ქვეყნის ინტერესების დაცვის დროა. საქართველო, სკანდირებდნენ პირველ საჯარო სკოლასთან შეკრებილები. სწავლობის შემდეგ მოსწავლეები კლავ 6 მაისის პარკთან დაბრუნდნენ. აცხადებენ, რომ არ დაიშლებიან, ვიდრე პარლამენტი რუსულ კანონს უკან არ გაიწვევს.